საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო მისიასთან შეხვედრა გამართა, რომელიც საქართველოს პირველად ეწვია. შეხვედრაზე მხარებმა ბიზნესსა და სავაჭრო სფეროში ამერიკისა და საქართველოს შორის თანამშრომლობის დინამიკა და მისი განვითარების პერსპექტივები განიხილეს. ქართული მხარე ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო მისიის ვიზიტ საქართველოში განიხილავს, როგორც მოსამზადებელ შეხვედრას, რაც წარმოადგენს საქართველოსთვის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის პოლიტიკური და ეკონომიკური მხარდაჭერის გამოხატულებას. ვიზიტში მონაწილეობას იღებენ 9 წამყვანი ამერიკული კომპანიის წარმომადგენლები, კერძოდ რეგიონალური გენერალური მენეჯერები, რომლებიც შეისწავლიან საქართველოს საინვესტიციო გარემოსა და საქართველოში ბიზნეს საქმიანობის განხორციელების შესაძლებლობებს. We've had a very, very warm welcome. საქართველოში ჩამოვედი როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ბიზნეს წარმომადგენლების ძალიან ძლიერი დელეგაციის ხელმძღვანელი. ჩვენ ახალი თვალით ვუყურებთ საქართველოს როგორც სავაჭრო და საინვესტიციო თვალსაზრისით მიმზიდველ ქვეყანას.